მახო? ხო. ეს რა კოკაკოლებია? ესა, აი. ხო. განახებ. აა. ეს რაღაც არგენტინას გავს. აბა სხვა მოატრიალე. არგენტინა. ესპანეთი. ბრაზილია. ანუ ხალხს აქვს იმის საშუალება, რომ კოლექციაში აგროვოს FIFA-ს, არა? კი, ამას დავეძებ რამდენი ხანია მაღაზიებში და ხან ისა არ არის, ხან არის დეფიციტია, იმიტომ რომ ყველა ყიდულობს და ალბათ სუვენირად იმას შვებათ, აი, გერმანიაც. ხო, წლების მერე შეიძლება ფასიც დაედოს. მე არა, ძმა, არ გავყიდი ამას ისე შუშაში ჩავსვამ, რომ გავანათო რა და მერე აგერ ფეხბურთის ბურთს დავადებ, აი. მინდა ვატრიალებ, რომ იყოს 24 საათი რა. აა, მაგარია. ძალიან მაგარია. მახო? ხო. ეს რა კოკაკოლებია? ესა, აი. ხო. განახებ. აა. ეს რაღაც არგენტინას გავს. აბა სხვა მოატრიალე. არგენტინა. ესპანეთი. ბრაზილია. ანუ ხალხს აქვს იმის საშუალება, რომ კოლექციაში აგროვოს FIFA-ს, არა? კი, ამას დავეძებ რამდენი ხანია მაღაზიებში და ხან ისა არ არის, ხან არის დეფიციტია, იმიტომ რომ ყველა ყიდულობს და ალბათ სუვენირად იმას შვებათ, აი, გერმანიაც. ხო, წლების მერე შეიძლება ფასიც დაედოს. მე არა, ძმა, არ გავყიდი ამას ისე შუშაში ჩავსვამ, რომ გავანათო რა და მერე აგერ ფეხბურთის ბურთს დავადებ, აი. მინდა ვატრიალებ, რომ იყოს 24 საათი რა. აა, მაგარია. ძალიან მაგარია.